ეს ტაპინგ მედიტაცია არის მათთვის, ვინც ამ მომენტში განიცდის შიშს და პანიკას და მოდით შესავლის გარეშე პირდაპირ გადავიდეთ პროცესზე. დაიწყეთ ხელის თითის ბალიშებით მსუბუქი დაკაკუნება ხელის მტევნის კიდეზე, ნეგატითის ქვემოთ და გაიმეორეთ ჩემს შემდეგ ხმამაღლა ანგონებაში. მიუხედავად იმისა, რომ მე ახლა განვიცდი შიშს, მე პატივსაცემ დავიღებ ამ განცდას. მიუხედავად იმისა, რომ მე ახლა ძალიან მეშინია, მე ვირჩევ, რომ მივიღო და მიყვარდეს ჩემი თავი. მიუხედავად იმისა, რომ მე ახლა მეშინია, მე ვირჩევ, რომ მივიღო ის, თუ როგორ გრძნობ ახლა თავს. მიუხედავად იმისა, რომ მე ახლა ძალიან მეშინია, მე ვირჩევ, რომ პატივი ვცე, მივიღო და მიყვარდეს ჩემი თავი. გაგრძელეთ დაკაკუნება წარბის შიდა კუთხეზე. თელი ეს შიში. თვალის გარე კუთხე, თელი ეს შიში. თვალის ქვემოთ, მე ძალიან მეშინია. ცხვირის ქვემოთ, მე მიჭირს სუნთქვა. ნიკაპის ქვემოთ, გული მაქვს აჩქარებული. ლავიწის ქვემოთ, თელი ეს შიში. იღლიის ქვემოთ, თელი ეს შიში. თავის წვერი, და მე ვირჩევ, რომ ვისუნთქო. წარბის შიდა კუთხე, მე ვირჩევ, რომ შევძლო სუნთქვა. თვალის გარე კუთხე, მე ვაძლევ ჩემ თავს უფლებას, რომ ვისუნთქო. თვალის ქვემოთ, მე ახლა უსაფრთხოდ ვარ. ცხვირის ქვემოთ, უსაფრთხოა, რომ გავუშვა ეს შიში. ნიკაპი, ჩემი რაღაც ნაწილი ამბობს, რომ ეს არ შემიძლია. ლავიწის ქვემოთ, მე არ შემიძლია გავუშვა ეს შიში. იღლიის ქვემოთ, როგორ შემიძლია ამ შიშის გაშვება. თავის წვერი, მე უნდა მეშინოდეს ახლა. წარბის შიდა კუთხე, მე უნდა ვიღო პანიკაში ახლა. თვალის გარე კუთხე, მე ზუსტად არ ვიცი. თვალის ქვემოთ, თუ რა სიკეთე მოაქვს ამას ჩემთვის. ცხვირის ქვემოთ, მაგრამ ჩემი რაღაც ნაწილი მეუბნება, რომ უნდა ვიღო პანიკაში. ნიკაპი, მაგრამ მე ვირჩევ, რომ ვისუნთქო. ლავიწის ქვემოთ, მე ვირჩევ, რომ ვისუნთქო. იღლიის ქვემოთ, მე ვირჩევ, რომ მოვდუნდე. თავის წვერი, ახლა უსაფრთხოა, რომ მოვდუნდე. წარბის შიდა კუთხე, პანიკა ვერ დამეხმარება ახლა. თვალის გარე კუთხე, და რაც უფრო თავისუფლად ვისუნთქებ. თვალის ქვემოთ, უფრო მარტივად გავაკეთებ იმას, რისი გაკეთებაც ახლა მჭირდება. ცხვირის ქვემოთ, მე ვაძლევ ჩემს თავს უფლებას დამშვიდდე. ნიკაპი, მე ვმშვიდდები. ლავიწის ქვემოთ, მე ვსუნთქავ თავისუფლად. იღლიის ქვემოთ, ვაძლევ ჩემს გულს უფლებას, რომ შენელდეს. თავის წვერი, შვიდ და სასიამოვნო რიტმამდე. წარბის შიდა კუთხე, მე ვწმინდავ ჩემს გონებას. თვალის გარე კუთხე, მე ვაძლევ ჩემს თავს უფლებას, რომ დაუმშვიდდე. თვალის ქვემოთ, მე ვაძლევ ჩემ თავს უფლებას, რომ მოვდუნდე. ცხვირის ქვემოთ, მე ახლა ვუშვებ დარჩენილ შიშს. ნიკაპი, მე არ მჭირდება შიში იმისათვის, რომ ვიმოქმედო. ლავიწის ქვემოთ, მე არ მჭირდება შიში ახლა.
იღლის ქვემოთ, ვაძლევ ჩემ თავს უფლებას, რომ ვისუნთქო. თავის წვერი, ვაძლევ ჩემს თავს უფლებას, რომ მოვდუნდე. წარბიში და კუთხე, ვუშვებ შიშს ჩემი სხეულიდან. თვალის გარე კუთხე, ვუშვებ შიშს ჩემი სხეულის ყველა უჯრედიდან. თვალის ქვემოთ, ვუშვებ შიშს ჩემი წარსულიდან. ცხვირის ქვემოთ, ყველა ის შიში, რომელიც აქამდე განმიცდია. ნიკაპი, მე ვაძლევ თავს უფლებას, რომ აღვიდგინო ძალები. ლავიწის ქვემოთ, რადგან მე მათ გადავურჩი ყოველ ჯერზე. იღლის ქვემოთ, და ახლაც გადავურჩები. თავის წვერი, მე ვაძლევ ჩემს თავს უფლებას, რომ მოვდუნდე. წარბი, სუნთქავ თავის უფლად. თვალის გარე კუთხე, დუნდები. თვალის ქვემოთ, მე ვგრძნობ თავდაჯერებულობას. ცხვირის ქვემოთ, რომ თუ ახლა საჭიროა, რომ მე ვიმოქმედო. მე ვიმოქმედებ. ნიკაპი, და მე ვიღებ ჩემს თავს. ლავიწის ქვემოთ, მე ვიღებ და მიყვარს ჩემი თავი. იღლის ქვემოთ, მე მიყვარს ჩემი თავი. თავის წვერი, გონების, სხეულის და სულის დონეზე. შეგიძლიათ შეწყვიტოთ დაკაკუნება. ჩაისუნთქეთ ღრმად და ამოისუნთქეთ ნელა. თუ თქვენი ემოციის ინტენსივობა სასურველზე მაღალია, შეგიძლიათ გაიმეოროთ ეს პრაქტიკა ახლა ან ახლომომავალში.